დღეს Wall Street-ზე, Nasdaq-ის საფონდო ბირჟაზე ტექნოლოგიური კომპანიის არმის დებიუტი შედგა. IPO-ს შეფასებამ დაახლოებით 55 მილიარდი დოლარი შეადგინა, რაც მიმდინარე წლის უმსხვილესი საჯარო განთავსებაა. დღის რისხვი სწორედ ეს არის. Armis მიღმა იაპონური SoftBank-ი დგას, რომელმაც ამ გარიგებით დაახლოებით 5 მილიარდი დოლარის მოგება მიიღო. Armis დანიშნულება კომპიუტერების და smartphone-ების ჩიპების დიზაინის შექმნა. ამ ბრიტანული კომპანიის სერვისით თითელი სოფლიო სარგებლობს და მის დიზაინს იყენებენ როგორც iPhone-ების ასევე Android smartphone-ების წარმოების პროცესში. Კომპანია 1990 წელს დაფუძნდა და ის 5700 თანამშრომელს ასაქმებს. 2016 წლამდე ის საჯაროდ იყო განთავსებული, თუმცა შემდეგ იგი SoftBank-ის საკუთრებაში გადავიდა. ახლა კი უკვე იაპონურმა ბანკმა ტექნოლოგიური კომპანიის ხელახლა დალისტვის გადაწყვეტილება მიიღო. Armis დებიუტმა კი დღეს ნამდვილად წარმატებით ჩაიარა.